Jingle bells, jingle bells. მოდით ტუჩები ავირჩიოთ ეხლა მეგობრებო. მეშვიდეზე. ეს მომწონს. მერე არ მითხრათ რატო მომწონს. მეოთხეზე. სუპერ. გლოსი ლიფსი არის ეს მე მგონი პირველზე. აუ, ძალიან ძალიან დიდი ტუჩები აქვს, რავი, ჩემი აზრით. ეს კარგია, მომეწონა მესამეზე. აბა ვნახოთ კიდე. აი ამის არა მარტო ტუჩები არ მომწონს, საერთოდ არ მომწონს ეს ქალი. აი საერთოდ მე მაპატიეთ. არ მომწონს. იაპონელებს აქვთ ხოლმე ეს ტუჩები და ჩინელებს. თუ უფრო ჩინელებს. რატომღაც რა ვიცი, ესეთი ტრენდი აქვთ ალბათ, კავი მეექვსეზე იყოს. ეს ესეთი აწეული. ეს რა არის? და მეხუთეზე ნეტარაა. ნუ შენ უფრო კარგი ხარ ვიდრე მეხუთე, რა გიყო ეხლა, სხვა გზა არა მაქვს, უნდა დაგაყენო მეხუთეზე. მომეწონა მეგობრებო, მომეწონა. კარგი იყო ტუჩებიც მომენატრა, დიდი ხანი აღარ გაგვიკეთებია. 500 ლაიკი როგორც ყოველთვის შემდეგი ნაწილისთვის და წავიდა.